საქართველოში გლობალურმა სტარტაპ ფონდმა დაიწყო ფუნქციონირება, რომელიც ყოველწლიურად დააფინანსებს ქართულ სტარტაპებს. ასევე უზრუნველყოფს მათ კომერციალიზაციას საერთაშორისო ბაზრებზე. ფონდის პრეზენტაციას ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში ისრაელის მოწინავე ტექნოლოგიური კომპანიების დამფუძნებლები და ინვესტორები დაესწრნენ. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნიკალურ შესაძლებლობას მისცემს არა მხოლოდ ჩვენ სტუდენტებს და ეს კარგი არა მხოლოდ ჩვენ სტუდენტებისთვის და უნივერსიტეტისთვის, ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თავად ქვეყნისთვის, რადგან ფინანსებზე წვდომა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი სტარტაპ სისტემის განვითარების და ის ფაქტი, რომ შემოდის კერძო ინვესტიცია და საერთაშორისო ინვესტიცია, ეს მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. ისრაელის სილიკონ ველი და თბილისის სილიკონ ველის თანამშრომლობით დაფუძნდა სტარტაპების საერთო ფონდი, რომელიც ფიქრობ, რომ არის ერთ-ერთი უნიშნულესი გადადგმული ნაბიჯი, რომელიც ემსახურება ერთადერთ მიზანს, რაც შეიძლება მეტი უცხოური ინვესტიცია და ამ შემთხვევაში ისრაელის მხრიდან უზარმაზარი ინვესტიცია, რომელიც მიმართული იქნება ქართული სტარტაპების განვითარებაზე. ისრაელის ტექ-ჰაბი საქართველოში გლობალური სტარტაპ ფონდის მხარდამჭერია და ის რჩეული სტარტაპერებისთვის 30,000 დოლარის ღირებულების საკონსულტაციო სერვისებს უზრუნველყოფს. ასამდე დარეგისტრირებული სტარტაპიდან მხოლოდ 10 შეირჩევა და სწორედ ისინი შეძლებენ შეხვდნენ ინვესტორებს, ესაუბრონ მათ შემდგომი თანამშრომლობის პირობებზე. ჩვენ მოვაწობთ ჩვენ გამოცდილებას, დავამატებთ ჩვენ გამოცდილებასაც, მაგათი ტვინი და მაგათი ცოდნა და მაგათი მონდომილობა ჩვენი გამოცდილების დამატებით იქნება ბევრი უფრო უკეთესი შედეგი ყველასთვის. დავასახმეთ ჩვენი ნასწავლი კადრები აქედან, ნატეკაბის გამოცდილი კადრები, უკვე დავასახმეთ 35 თანამშრომელი, ვინც ჩვენთან ისწავლის. ესენი უკვე ყველა მუშაობენ ისრაელის სტარტაპებში. საქართველოში ასე თუ ისე მწირი რესურსებია იმისთვის, რომ გლობალურ დონეზე მოხდეს სტარტაპების გაზრდა და რა თქმა უნდა ინვესტიციები მეგობარი ქვეყნებიდან გააძლიერებს ამ გარემოს და მოგვცემს შესაძლებლობას, რომ უფრო მეტი წვლილი შევიტანო მსოფლიო ბაზარზე და უფრო მეტი პროდუქტი შეიქმნა საქართველოს ბაზარზე ლოგიკურად, რაც სამაოდ იქნება საქართველოს პოლიტიკური, სოციალური და ეკონომიკური სიძლიერის გარანტია. სტარტაპ ფონდს მხარს უჭერს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოც, რომელიც ასევე განიხილავს შერჩეული სტარტაპერების დაფინანსების შესაძლებლობებს. საქართველოს მთავრობამ ძალიან ბევრი ინვესტიცია განახორციელა საქართველოში ინოვაციური ეკოსისტემის განვითარების მიმართულებით და ერთადერთი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც აკლდა ამ ინოვაციების ეკოსისტემას, ეს იყო კერძო კაპიტალი, უცხოური კაპიტალი ქართული ინოვაციურ და ინტელექტუალურ შესაძლებლობებში და დღეს სწორედ ამის მომსწრენი ვართ, რომ რეალურად ქართველ სტარტაპებს ექნება შესაძლებლობა მიიღონ უცხოური კაპიტალი, უცხოური კერძო ინვესტიცია იმისთვის, რომ გლობალურ ბაზარზე გაიტანონ თავიანთი ინოვაციური პროდუქტი. სილიკონველი თბილისის და ისრაელის სილიკონვადის პარტნიორობის ფარგლებში გლობალური სტარტაპ ფონდი ინვესტირების შესაძლებლობას განიხილავს ნებისმიერ ეტაპზე მყოფ სტარტაპში, რომელიც მუშაობს ხელოვნური ინტელექტის, კიბერუსაფრთხოების, ციფრული მედიის, ელექტრონული კომერციის, მობილური აპლიკაციების, P2P პლატფორმების, ვირტუალური და გაფართოებული რეალობის, თამაშების ინდუსტრიის თუ ბლოკჩეინის მიმართულებით.